ახალი სეზონი მორაგბეებმა კურთხევით დაიწყეს. სვანის სტადიონზე შეკრებილები მამა ერმოლაოსმა დალოცა. აქ საუმარი არაფერი არ არის, აქ ეს არის შეხვედრა მეგობრული სიყვარულით, უნდა გიყვარდეს ის ადამიანები და ერთმანეთი. კურთხევა შვილო, ეს არის ღვთისგამოძებული მადლი, როცა ადამიანი ამ შემთხვევაში სასულიერო პირი აკურთხებს, ლოცავს ადამიანს, ეს იმას ნიშნავს, რომ მასზე ღვთისგან გადამოდის მადლი. და უფალია მოსულ წეღანთქვი, სადაც 2 და 3 კაცი შეიგდებოდა ჩემი სახელით, მე მათთან ვარ. და კურთხევით გაკეთებული საქმე უკვე ნახევრად გაკეთებულ საქმეზე მეც ნიშნავს. და მე იმედი მაქვს, რომ ერთი მოწყალია და ჩვენი ბიჭები აუცილებლად გამოიმარჯვებენ ღვთის კურთხევით და თავიანთი მონდომებით. სვანის სტადიონზე შეკრებილი მორაგბეები მიღებული ლოცვა კურთხევის შემდეგ ერთმანეთს შეერკინენ. ამხანაგურ მატჩში ოზურგეთელი არწივები საჩხერის ჯრუჭს შეხვდნენ. მიუხედავად იმისა, რომ შეხვედრის შედეგს გადამწყვეტი მნიშვნელობა არ ჰქონდა, ორივე გუნდის მოთამაშეებმა თავი არ დაზოგეს და მაყურებელ საინტერესო და დაძაბული მატჩი აჩვენეს. როგორც არაგვო კლუბის ხელმძღვანელმა ზვია დუნგიაძემ აღნიშნა, არწივების ბაზა 2008 წლიდან არსებობს, რომელიც ადაბ ლიგის გარდა ორ საფესტივალო ასაკობრივ ჯგუფს ითვლის. სულ რაღაც 60 წელიწადში ახალ დაკომპლექტებული ბ ლიგის მორაგბეები საქართველოს ღირსების დასაცავად იბრძოლებენ. ძალიან გიყვარს აქ ჩამოვსვლა, ძალიან სტუმართ მოყვარე ხალხია. ამათი მწვრთნელები ჩვენი პირადი მეგობრები ვართ და რაგბი საერთოდ მეგობრობის და მიაძვა ბიჭო. ჩვენი მიზანია აი პირველ რიგში კაცები გავზარდოთ და არა აი თამაში, ეს არის ფესტივალი საბავშვო, არც იმდენი შენიშნება უნდა იხალისნო ბავშვებასაც ჩვენც, რა თქმა უნდა. დაიწყო ბ ლიგის გათამაშება, ბ ლიგის ჩემპიონატი, ჩვენ კიდევ მოახერხეთ ერთი, რომ საშანდელი ჩვენი ბ ლიგა ფაქტურად ასაკიდან გამომდინარე გადავიდა და თამაშობს ა ლიგის ჩემპიონატს. ეხლა შევქმნით 96-97 წლების წლიანი მოთამაშეების მორაგბეთა გამოშვება და ნორმალური გუნდი დავაყენეთ და ვცდილობთ, რომ ამ ჩემპიონატში ძალიან კარგი შედეგი უჩვენოთ. ბ ლიგის გუნდის გარდა კიდევ ორი პატარა ასაკობრივი ჯგუფი შევინაჩვენოთ, რასაც საფესტივალო ასაკი ჰქვია და ჩვენი მიზანია რაგვის პოპულარიზაცია. ეს პატარა ჭაბუკი მორაგბეები სულ რაღაც 3-4 წელიწადში უკვე ფაქტურად საქართველოს ღირსებას დაიცავენ. ნამდვილად და ითამაშებენ ასევე პირველი ლიგის ან უმაღლესი ლიგის გუნდებში.